ხვალ ღამის 12 საათზე ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის გადახდის ვადა ამოეწურება. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს სააპელაციო სასამართლომ 75 მილიონამდე ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა. ამ გადაწყვეტილებით მოსამართლემ კონტროლის პალატის ოქმები დააკმაყოფილა. მოგელაძის სამსახურმა ივანიშვილი ამომრჩევლების მოსყიდვასა და კერძო კომპანიების საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულა. პროცედურის მიხედვით აღსრულების ეროვნულმა ბიურომ კოალიციის ლიდერს ნებაყოფლობით გადახდის 7-დღიანი ვადა მისცა, რომელიც ხვალ ამოეწურება. ვადის გასვლის შემდეგ კი იძულებითი აღსრულების პროცედურები იწყება. ბიძინა ივანიშვილმა უკვე განაცხადა, რომ ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევს და მის გადახდას არ აპირებს.